შევეცდებით დღეს ვიდეოში გაჩვენოთ როგორია ვარჯიშის პროცესი, როგორ პირობებში ვარჯიშობენ ბიჭები, როგორ ემზადებიან და რას აკეთებენ იმისთვის, რომ გახდნენ ჩემპიონები და ასახელონ საქართველოს. ნოლიდან მაგ დაწყებული, სანამ ეს დარბაზი იქნებოდა, იყო სარდაფი. რა მაინტერესებს ჯარჯი? ცი ბავშვებს ხო სწორად ვიცი ავარჯიშებ უფასოდ. იმდენად ვარ აქ, ჩორი ჯერ ამ ხელა საქმეს ვერ მივატოვებ, ჩემ ბავშვის ბავშვები ყავს ესე. სიცილები შეგროვებული. დავიძარით თბილისიდან მეგობრებო, მივდივართ ძალიან მაგარ პიროვნებასთან ქარელის რაიონში. ჯარჯი ნონაშვილი ადამიანი, რომელმაც ააშენა თავის ძალებით, თავის ფინანსებით სპორტული დარბაზი და ავარჯიშებს ყველა მსურველ სპორტსმენს, ვისაც უნდა რომ ჩაერთოს ორთაბრძოლების სამყაროში. ძალიან დიდი მიღწევები აქვთ და ზოგადად ძალიან დიდი წვლილი აქვს ჩადებული ჯარჯის MMA-ის განვითარებაში საქართველოში. მაგის მოსწავლეებიდან არიან ევროპის ჩემპიონები, როგორც 18 წლამდე, ასევე 18+. უკვე უახლოვდებით ბიჭების დარბაზს. ახლა გაჩვენებთ კადრებს, სად იმყოფება დარბაზი. კიდევ ერთხელ მოგესალმები ჯარჯი, დიდი მადლობა ყურადღებისთვის, რომ დათანხმდი ამ ვიდეოსთვის და ინტერვიუსთვის. ძალიან საინტერესოა, მანამდეც ვიძახდი ვიდეოში. ჩემი აზრით, ზოგადად რასაც აკეთებ, მართლა საამაყოა და ვამაყობ, რომ საქართველოში ეს პიროვნებები არიან როგორც ჩვენ. ძალიან დიდი მადლობა პირიქით თქვენ მოსვლისთვის, დაფასებისთვის და ძალიან მაგარი პროექტია და მოხარული ვარ, რომ ჩვენი დარბაზიდან დაიწყო აი ეს თქვენი წამოწყება და მივესალმებით. კი, ნამდვილად დაუჭერთ აუცილებლად. ნამდვილად თქვენთან ერთად ვსწავლობთ ახლა ყველაფერს. ჩემთვისაც ეს პირველი ინტერვიუა და იმედია, რომ საინტერესო გამოვა. ჯარჯი, დავიწყოთ. პირველი კითხვა მაინტერესებს, როგორ დაიწყო შენი გზა MMA-ში და ზოგადად რატო აირჩიე ეს სპორტი? ბავშვობიდან სპორტში ვიყავი ჩართული. პირველი სპორტი იყო ფეხბურთი, რადგან 90-იანების თაობას მიეკუთვნებოდა და სხვა არაფერი არ არსებობდა ჩვენ დროს. და ჭიდაობა იყო და ისიც განადგურებული ინფრასტრუქტურა დარბაზები. სტადიონზე შედარებით ისეთი სიტუაცია იყო, თან მამაჩემი იყო ფეხბურთის დიდი ფანატი და დავიწყე ფეხბურთით, მერე მოხდა ტრავმა, მერე გადავედი მსუბუქ ათლეტიზმზე, მერე კიკბოქსინგთან დავახლოვდი. ვარჯიშობდი რამოდენიმე ხანი, მერე ცოტა ხანი შევიშვი და სწავლა გავაგზავნე, მერე დაოჯახდი და მომიწია მერე უკვე საზოგადოებრივად გამგზავრება. ეს იყო შვედეთში, სტოკჰოლმში კონკრეტულად და ჩემი პირველი კლუბი იყო All Stars, რომელმაც მართლა გამოზარდა გლადიატორები. ერთ-ერთი პირველი პროექტი იყო მაულერი. მერე უკვე ხამზად ჩიმაევი, ქუდათელაძე და წამოვიდა ძალიან სერიოზულ ბიჭებთან ერთად მომიწია ვარჯიში და იქ რო ჩავედი, იქ გავიგე იყო BJJ და ყველაზე საბაზისო ჩემი სპორტი უკვე გრეპლინგია, რაც გვეხმარება MMA-ში 60-70% სულ ეს მიდი ჩვენს დარბაზში. ესეც დიახ. ძალიან საინტერესო. ანუ ჩიმაევთანაც გქონია კონტაქტი, იცნობთ ერთად. ვიცნობდი, ერთად ფილმშიც ვითამაშეთ. ფილმში? Netflix-მა გააკეთა აგენტ ჰამილტონ, ესეთი ფილმი, სერიალი და კოვიდის წინა პერიოდში დაემთხვა, მე რაღაცა. მართლა. ანუ ექსკლუზივია თქვენთვის. ჩავარდა პროექტი, 10 სერია დაიდო და ერთ-ერთ სერიაში მე ვითამაშე და ჩიმაევ ერთად ვითამაშეთ. არა მაგარი, არც ვიცი. მე გიცნობ უკვე დიდი ხანია. და ნამდვილად ვიცი სპორტში ზოგადად რა ხდება და დარწმუნებული ვარ, რომ შეგეძლო ქალაქში ნამდვილად ცხოვრებაც, იქ ხნელის კარიერის განვითარება, მაგრამ დარჩი სოფელში. რატომ რო აგვიხსნა? ხო, ეს ძალიან საინტერესოა და სხვადასხვა დღემდე ძალიან ბევრი შემოთავაზება მაქვს, როგორც ქალაქში, ისე საზღვარგარეთიდანაც, მათ შორის ჩემი მშობლიური კლუბიდანაც, ჩემი MMA-ის მშობლიური კლუბი All Stars-ია, იმიტომ რომ იქ შემიყვარდა მე საქმე და ეხლა ბოლოს ქონდა კიდევ ყავს მეგობრები თავისთავად და იყო რაღაც საუბრები, რომ შეიძლებოდა დამატებულიყო ბავშვების
mixed martial arts, MMA და ფიქრობდი სხვადასხვა, მაგრამ უკვე იმდენად ვარ აქ მიჩეული ჯერ ამ ხელა საქმეს ვერ მივატოვებ, ჩემ ბავშვი მყავს ესე ციცილები შეგროვებული და ამ ხელაში რომ მოგ ჩადებული მე პლუს ნაკრების საქართველოს ეროვნული ნაკრების ახალგაზრდობის მწვრთნელი ვარ და ჩემი პასუხისმგებლობები მაკავშირებს საქართველოში პირველ რიგში. ამ ყველაფერს ვერ უღალატ და შემდგომ რაც აი ნოლიდან მაქვს დაწყებული სანამ ეს დარბაზი იქნებოდა იყო სარდაფში ვავარჩევდი ბავშვებს. მე ამის შენებლობა დავიწყეთ შემოწირულობებით, ვიდეოებს ვიღებდით და ხალხი გვეხმარებოდა. მე ქარელის მუნიციპალიტეტის მერია დაგვიდგა გვერდში და ისაც სულ მადლიერები ვიქნებით რომ ეს რაც დღევანდელი სახით რაც არის მათი წყალობით არის, იმიტომ რომ სამხილა ფინანსებს ფიზიკურად ვეღარ შევძლებდი. ნაწილი ტატამი ფედერაციამ, ნაწილი ეს შავი ტატამი ერთმა მოქალაქემ გვაჩუქა საერთოდ ეს მუნიციპალიტეტი და ესე შეგროვებული რაღაცეებით ვარსებობთ რა. თუნდაც იქ ბარი როა ის ჩემო ბიძაშვილმა ქვის საამქრო აქვს და მინდა ვისარგებლო მადლობა გადაუხადო, უფასოდ სასხილოდ გვაჩუქა ამ ხელა რაღაცა და ესე წვალებით მოვდივარ. თან ჩვენ დარბაზში გადასახადი არ არის და ღმერთს მადლობა შრომა გვიფასდება რა. მაგარია ძალიან ნამდვილად ბევრ საინტერესო ფაქტს ვიგებ შენზე. მე თვითონაც ძალიან მაინტერესებს ეს ინტერვიუ ესე რომ ვთქვათ. მაინტერესებს რა იყო ამ გზაზე ყველაზე რთული? ანუ ფინანსური ნაკლებობა თუ მხარდამჭერის ნაკლებობა თუ სხვა რამე იყო? ყველაფერი ერთად იყო რა. არა მარტო იყო მომენტები, როდესაც ამ დარბაზს რო ვაშენებდით, ხალხს ეგონა რომ სახლად მინდოდა რა. წარმოიდგინეთ რომ ეს იყო რიტუალების სახლად აშენებული. ადრე მე ჩავარდა, დანგრეული იყო. ეს კედლები ჩვენი აშენებული, პირადად ჩემი ხელით არის ეს ყველაფერი აშენებული. შიგნით რაც არის, გადავარდნილი იყო უკანა კედელი და რო ვაშენებდი და კარგი რო გინდა ხალხისთვის და რო გიბრუნდება ძალიან ისე რა, აი რომ თითქოს იმიტაციებას ვცდილობ არა და ვერც მომტკიცებ ხო ვერავის იმედა. მომავლის პროექტია და აშენებ ნოლიდან წვალობ, შენიცი რა გინდა, მაგრამ ნუ ხალხს სხვა რაღაცეები გონია და ბევრი ცილის წამებები გადავიტანეთ, ბევრი, მაგრამ საბოლოოდ ყველა დარწმუნდა რომ კი, ძალიან მაგარია და ნუ როგორც გავიგე ახლა ძალიან გამიხარდა რომ მხარდამჭერებიც ყოლია ეს მუნიციპალიტეტი გეხმარებოდა ზოგადად ხალხიც და მანამდე პრევიუ რო გადავიღე გამოვაცხადე რომ სრულად შენი ფინანსებით იყო ეს აშენებული არ ვიცოდი მაგრამ ნუ მიუხედავად იმას რომ მხარდამჭერა იყო უმეტესობა რამდენადაც ვიცი შენი ფინანსები იყო მთელი გუნდი ჩართული ვართ რომ როგორღაც ეს საქმე უყალო ბოლომდე და არა მარტო ყოველ დღე რაღაცა ჭირდება დარბაზს ახლა ჩვენ სულ ვერ შევაწუხებთ მუნიციპალიტეტს ყველაფერზე რაღაცა გაფუჭდება, რაღაც დაზიანდება, ეხლა ეს ჩავარდნილია ფიქსირები მაგის რეაბილიტაციაში ჩვენ თვითონ ვცდილობთ სანამ რაღაც სახელმწიფოდან იქნება ოფიციალურად. როგორც წესი ტენდერი ის ყველაფერი იწელება ხოლმე და დროშია განსაზღვრული. ამიტომ ჩვენი ხელით გვიწევს ძალიან ბევრი რაღაც გაკეთება. დღემდე თუმცა მხარდაჭერის გარეშე გამორიცხულია მართლა ვერაფერს ვერ შევძლები. ვიდრე ეს კომუნალურები ის სახელმწიფო ეხმარება და სახელმწიფო იხდის კომუნალურებს. ძალიან მაგარი. ბავშვები ნახევარზე მეტი სოციალური დაუცველები არიან ყველანი და აი ეს мотиваციასაც ეგ იყო რომ შეგვექმნა ისეთ ადგილზე ეს ყველაფერი შემექმნა სადაც ღარიბი ბავშვები იქნებოდნენ რა ამ სიტყვის ხმარების არ შემწრება და არ მომერიდები მართლა ეს უმეტესობა დადი ზოგი ფეხით ხამე ბავშვები 10 კილომეტრს დადიან და შედეგებს დებენ და აი ამ ბავშვებს უნდა მეტი ხელშეწყობა და მეტი ყურადღება კიდე მეტი უნდა რა ეს მაინც ვერო არ არის ძალიან მაგარია რაც საკეთებ ნამდვილად და ბევრჯერ გავიმეორებ ამას ინტერვიუში მიუხედავად იმას რომ შეიძლება ხალხმა მე გაიცინოს რომ ერთი და იგივეს იმეორებ ბევრჯერ მაგრამ მართლა დასაფასებელია და საამაყოა რაც საკეთებ ნამდვილად რომ ბიჭებს ეძლევათ შანსი რომ გამოაჩინონ თავის თავი ჯარჯი მაინტერესებს მაინც ახლა დაოჯახებული კაცი ხარ ოჯახი ისე თემაა რომ ოჯახი გადაწყვეტილება ყოველთვის რთულია მარტო მიიღო და როგორ მიიღეს ზოგადად შენახლობლებმა ეს გადაწყვეტილება და იყო რამე მომენტი ისეთი რომ წინააღმდეგი იყვნენ თუ პირიქით მაქსიმალურად დაგიჭირეს ხარი
წარმოიდგინეთ ეხლა ერთ-ერთი სკანდინავიის ერთ-ერთი მეგაპოლისიდან მოდიხარ სოფელში რა, სადაც გზაც არ არის. ესეთი მომენტია, რა იქ მიჩეულები რაღაც და მithomეს თბილისში მქონდა სახლი, პრობლემა არ იყო. რო ჩამოვედი დანგრეული იყო ჩემი სახლი. ძალიან ისე იყო და მე თუ გავარემონტე, ჩემი ემიგრაციაში იყო, დაბრუნდა ისიც და ნოლიდან ავაშენეთ იქაც სახლიც რა და გვერდში დამიდგა მთელი ოჯახი მართლა აი თავიდან კი იყო რაღაცა აი ხო არ ჩქარო ხო რაღაცა ის ყოველთვის არის ეგრო შეიძლება მარტო შენ გიჯერა შენი რა თქმა უნდა მაგრამ გვერდში დამიდგნენ ბოლომდე და გემდე ესე მოვდივარ მაგარია ბედნიერი ადამიანი მარტო ვერაფერს ვერ იზავ რა საერთოდ რა ბედნიერება მაგაშია როცა ხარდამჭერი ყავს და მით უმეტესად ოჯახის წევრებია მაგარია არიან უკვე და თვითონ უფროსი ვაჟი თვითონაც საქართველოს ჩემპიონი გახდა გრეპლინგში. MMA-ში მეორე ადგილი გააკეთა. 4 წლის გოგონა ყავს, უნდა ვაჭიდაო ცოტა ხანში თქვენთან. ძალიან მაგრა ჭიდაობს და 5 წლის გახდა ეხლა ხალხს და 3 წლის ყავს, იმასაც უკვე ვამზადეთ ნენა. ძალიან მაგარია. ჩემთან შემოყო ატომიაგია მისაღებში. ძალიან მაგარია. თქვენი დარბაზი ეს არ არის უბრალოდ სპორტული სივრცე, თქვენად ხართ ნამდვილად როგორც ერთი ოჯახი. აი, როგორ შექმნით ეგ ატმოსფერო და რამდენად რთულია გაგრძელება, რომ გრძელდებოდეს ესეთი ატმოსფერო დარბაზში? ურთულესია, თუმცა ერთ მუშტად შეკრულები ვართ ძალიან. ერთად ჭამთ, ერთად ამას აი ოჯახზე მედრუს ვატარებ შემოსავლებთან. აი მოგონ მართლა რა. ეხლა რო რა მოვიფიქრე, ჩემი ოჯახი, ცოლშვილიც ბორებზე დამყავს, შეკრებებზე, რომ ოჯახთან მეტი დრო გავატარო. აი მართლა ესეთი გარემო როგორ შეგვიძლია ნოლიდან შექმნეს ყველაფერი და აი ერთმანეთის გარდა არავინ არ ყავდა რა და აი ხოიცი რაც უფრო მეტი გაჭირება გაქვს, უფრო მეტი ერთობაა რა. კი, რა თქმა უნდა და ანუ ეხლა ასაკიც განსხვავდება ბიჭების ხასიათიც ყველაფერი და რამდენად ერთმანეთს უძლებენ თუ არის ხოლმე რაღაც მომენტები რომ ესპორებიან, ეჭხვებიან. კონფლიქტები სულ არის ზომიერების ფარგლებში. ყოველ დღე ჩვენთან მაგალითად საუბარია, თეორია, არა მარტო ფილოსოფიას დადიდრო ეთმობა, გარკვეული ისტორიების, პარალელების გავლებას, ნებისმიერი შეცდომის, აი მაგალითად ჩვენთან არის რომ საუბრობთ რაღაცა ვიღაცას რაღაცა შეეშლება საუბრო ერთობაში რაღაცა მიდის ლაპარაკი აი ესე ასტროლია ახსნა განმარტება ჩხუბის კამათის და ზედმეტი რეპლიკების გარეშე რომ იდეოლოგიად შევქმნათ ოჯახური რა არის მეგობრობის ფასი და მეგობრობა რა არის ზოგადად თუნდაც სარწმუნოებიდან გამომდინარე აი ყველაფერზე გვიწევს დამღლელი საუბრები შეიძლება დამღლელია მაგრამ აი ამ საუბრება ყოველდღიურობა მამან ამან აი გაჭირვების გადატანამ ერთად შრომამ ერთად ხან ხეხილის ბაღი გავაშენეთ ეხა გარშემო კი აქ წყალი არ არის ხოლმე და ბოთლებით ვასხავთ აგვისტოში ყველას თავისი ხიაკ და უსხავენ გაზაფხულზე გაყვავილდება და გამწვანდება უფრო სილამაზეა ხოლმე ხა ის არის დიდი თოვლები იყო სოფელში წყლები გაყინა და ძალიან გაგვიჭირდა რა და ეხლა მაინც ასე თუ ისე მაგარია რომ ყველა ერთად ცდილობდა ერთი მუშტივით ხარ ნამდვილად ჯარჯი რა მაინტერესებს შენთვის რა არის უფრო მნიშვნელოვანი ჩემპიონების აღზრდა თუ ძლიერი და ღირსეული ადამიანები როგორც მწვრთნელისთვის თავისთავად ჩემპიონების აღზრდა არის ეს პრიორიტეტია რომ ჩემპიონი გაზარდოს კლუბმა თუმცა ჩემპიონთან ერთად შესაძლებელია კარგი ადამიანის გაიზარდოს ამაში ტრენერს არა მარტო მწვრთნელს არამედ ოჯახსაც დიდი როლი აკისრია რომ ოჯახმა თუ არ მოგცა აი ეს მხარდაჭერა აჯეშკა გამორიცხულია რა ოჯახის მხარდაჭერის გარეშე მწვრთნელმა მარტო რამეს მიაღწიოს რა ეს შეუძლებელი რა თქმა უნდა მაგაში გეტყვი მე ხავ ჩემპიონებიც ყავს ორი ევროპის ჩემპიონი ყავს და საბედნიერები ეგ ძალიან მაგარია ნამდვილად მაგრა გამიხარდა რომ დავინახე ბიჭებმა იმენა ასახელეს საქართველოს ეხლა მიდის საუბარი იმაზე რომ პირველად ის საქართველოს ისტორიაში ხო თუ სწორად ვიძახ ერთი медаლი იყო ჯუნიორებში თუმცა სინიორებში და ჭაბუკებში ჩვენ გავაკეთეთ ორი ოქრო მაგარია ძალიან მაგარია ასევე მაინტერესებს თქვენი აზრით აუცილებლად დააპაუზეთ ვიდეო და კომენტარებში დაწერეთ როგორ ფიქრობთ რა უფრო მნიშვნელოვანია რომ ადამიანი გახდეს ჩემპიონი თუ უფრო ის არის მნიშვნელოვანი რომ ღირსეული და ძლიერი იყოს
და ზოგადად კაი პიროვნება. ორივე ერთად იდეალური. ორივე ერთად იდეალურია, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან სამწუხაროდ იშვიათია. ჯარჯი, მაინტერესებს როგორ მოტივირებ შენ სპორტსმენებს, ანუ მოსწავლეებს, რასეუბნები, მაგალითად არის ახლა როგორც სპორტსმენი 25 წელია სპორტში ვარ და ბევრჯერ მქონია შემთხვევა, რომ მინდოდა დამენებებინა ზოგადად სპორტისთვის. და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ სპორტსმენს უჩნდება ესეთი აზრი და მაინტერესებს, აი, რა мотиваციას აძლევ, როგორ უხსნის და რა სტიმულს აძლევ შენ სპორტსმენებს. мотиваცია ინდივიდუალურია რა, მოგეხსენება, ზოგს მაგალითად შეძლებული ოჯახიდან არის, იმას სხვა мотиваცია უნდა მისცე, ვერ მისცე, ვერ ეთქვი, რომ იცი რა, ამ გამარჯვებაზე შენი მომავალი და შენი კეთილდღეობა დამოკიდებული. იმას კეთილდღეობა ისედაც აქვს. ანუ ესეც ინდივიდუალური მომენტია. ყველა ადამიანი ზოგადად ინდივიდია და ყველა სპეციფიური მიდგომა ჭირდება. ამიტომ სავალდებულოც არის, რომ მწვრთნელს ჰქონდეს ფსიქოლოგიური განათლება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფსიქოლოგიურად სწორად შეარჩიოს სიტყვები, რეაქცია, იცოდე, შეისწავლო ბავშვის, ახლა მაგალითად ფინალში მოხდა მე პირველი რაუნდი, მე ალბათ თვითონაც მოყვება, გიო, პირველი რაუნდის მეცდა გატყდა, იმიტომ რომ ძლიერი ბიჭი იყო ის ინგლისელი და მე გუთხარი რომ მეთქი ამდენი მეორე ადგილებით არ დაიღალე. წინა ევროპაზე მეორე ადგილი, წინა საქართველოზე მეორე ადგილი, ამ საქართველოზე მეორე ადგილი, კიდე მეორე ადგილი ბიჭო. გეყოფა. სტრატეგიას მიყვანე. ესე ადვილია მეორე ადგილი დაიღალე. აი კომენტია რა. არა თვითონ წაგებას რთულად ეგუება რა. მესმის რა თქმა უნდა. უნდა გადაახარშოს იქ რა თავის თავში რომ ერთად როა რაღაც შეცვალო რა მართლა. კი არა, მაგაში გეთანხმები 100%-ით, ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად. მით უმეტეს ბევრი სპორტსმენი რო ყავს, შეიძლება ერთი და იგივე რაღაც აუხსნა ერთ ენაზე, მაგრამ 10-დან 2 გაიგოს და იმ 8-ს სხვანაირი მიდგომა უნდა სხვა სიტყვებით. ამიტომაც მნიშვნელოვანია დატუქსვა უნდა, გაბრაზება უნდა, ზოგ პირიქით. წეს, აი ეს მომენტია რა. მაგარია. ჯარჯი, მაინტერესებს ეს თირამე. უგზავნავ თუ არა ილეთების გამოყენებას გარეთ, დარბაზის გარეთ და რამე დაჟა თუ არის თუ გაიგებ რომ გამოიყენეს სადმე თავდაცვის გამო არა, თვითონ თუ დასაჩაგრად გამოიყენეს ვინმე არა მე იშვიათად გამიგია რომ სადაც ამათ ქუჩაში ხმებოსია და მართლა არც გამიგია ერთი-ორი შემთხვევა ყოფილა ზოგადად იციან რომ მე შენ ხარ იარაღი, შენ ხარ არსენალი, შენ შეგიძლია ისე დააზიანო ადამიანი ქუჩაში რომ მთელი ამხელა აშენებული კარიერა ცხოვრება დაანგრიო და ამოყოთავი გალის შიგნით და ამაზე უნდა დაფიქრდეს სანამ ტექნიკას გამოიყენებ, თუმცა მოტეხვითი ილეთები, გამბუდავი ილეთები, თუმცა ქონდა ეგეთი შემთხვევა, პატარა გაბომ კი მე-11 კლასელი დააძინა. მეგობრებო საუბარი ამ პატარა კაცო მე-12 კლასელი დააძინა. ჯიუ-ჯიტსუ როგორ ეგრე გაგაბრაზა გაბრიელ. აგარი ბიჭი. შეახტა ზე აცოცდა. ანუ ეგეთ ეს მე-12 კლასელი გადავარდა. ეს ნამდვილად ამტკიცებს იმას, რომ ორთაბრძოლები იმას ასწავლის, რომ არა აქვს მნიშვნელობა, რამდენად შენზე დიდია მოწინააღმდეგე ნებისმიერი ადამიანის დამარცხება შეიძლება. კი. კარგი, შეიძლება ახლა ბევრი მაყურებლისთვის უცნაური იყოს, რისთვის კეთდება ზოგადად გახურება და ორი სიტყვით რო აგვიხსნა, რას ვაკეთებთ ახლა? დღეს მაგალითად გვაქვს კრეპლინგი, ნოუგი, BJJ და ახლა ეს გახურებები ზუსტად იმისთვის არის, რომ ილეთზე წასვლაში დაგვეხმაროს, არის ვიბრაციული ტრეინინგია, ელასტიურობა მნიშვნელოვანია სამიშენზე წასვლისთვის. სამიშენზე წასვლას უნდა თავისი ელასტიურობა, თავისი პლასტიკა, თავისი ძალა. ეს ვარჯიშები გვეხმარება იმაში, რომ ვიყოთ მოკლინები, უფრო სწრაფები. და ალბათ რა თქმა უნდა, რომ ტრავმა არ მიიღონ, გახურება აუცილებელია. გახურება ყოველთვის პირველი გახურებით იწყება ვარჯიშები, რომ ტრავმის რისკი შევამციროთ.
აუცილებლად ყოველთვის ყველა ვარჯიშის წინ გახურდით და არ დაიზაროთ არანაირ შემთხვევაში. უნდა მოვიდინოთ აუცილებელია გახურების დროს. აი ესეთი გახურებების არ მწამს. როგორ მოხდი ამ სპორტში ილია და რატომ მოგიზიდ და კონკრეტულად MMA-მ შენ? ეს სპორტი ჩემმა ძმებმა დაიწყო, შემდეგ მეც მოვიდი ვარჯიშს დავესწარი და რავი, ძალიან მომეწონა რა. უფრო აი ეს ჩემი სპორტია და გავამდის ყველაფერი რა. და ალბათ მაქსიმალურად დაახლოებულია ესე ვთქვათ, გარეთ უფრო გამოგადგება რა დავკვირდეს რა. კი, თავდაცვისთვის ძალიან კარგი. და მითხარი ესეთი რამე, ტრენერი გიგზავნებთ თუ არა გარეთ გამოყენება სილეთებს? კი, გიგზავნეს. ωραία. კარგი, მადლობა. გააგრძელე. გამარჯობა. რა ქვია? ივანე ნონაშვილი. ივანე ნონაშვილი. როგორც ხვდები შენ ტრენერის შვილი ხარ, ხო? რამდენად კაცრია შენთან მამაშენი თუ პირიქით უფრო რაღაცნაირად გიცავს? უფრო კაცი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ მის შვილია და ჩემს დიდ არანაირი პრივილეგიას არ გაძლევს. დიდი ხანია რაც ვარჯიშობ? სადღაც 4 წელი. მოგწონს? იყენებ ილეთებს გარეთ? კი, ვიყენებ. იყენებ? ოღონდ აი ძალიან საჭირო დახტა რაღაც. როგორც მითხრე, საკრძალულია გარეთ ილეთების გამოყენება. კი, ვიცი, არა ზოგჯერ 2-1-ით მოსულა ან 3-1-ით და ზოგადად როგორ ფიქრობ, დიპლომატიურად უნდა მოაგვარო კონფლიქტი თუ ძალით? მითხარი შენი საყვარელი მოჭხუბარე ვინ არის? რავი, ჩემ ჩავწვდი ან ყველანაირი? აი რაც ვინც გინდა თქვი? რავი, უფრო ხალხურა გამოსაჩი. ხალხურა გადავს? საინტერესოა. თოფურია და დვალიშვილი? თოფურიაც მოვწონს და დვალიშვილი. დვალიშვილის დიხანია მოვწონს, ჭიდაობა. თოფურიას ხელები, ბოქსი. მაგარია. აუცილებლად შევეცდებით ხამებარო ჩამოვიყვანოთ აქ. გააგრძელე, მადლობა. ერთი მუშტი ყავასაც კი ერთად ამზადებენ. ის არა გვაქვს რა. ყველაფერი იდეალურად არის. ახე როგორი ბოთლების კოლექცია გვაქვს. მაგარია და ჩვენი წყლის მომარაგება. ჯარჯი მე თან დაგისვავ კითხებს და კი, ავა. მოგისმენთ დიდი სიამოვნებით. ზოგადად მაინტერესებს ჯარჯი როგორ ფიქრობ კონფლიქტი უკეთესია მოგვარდეს დიპლომატიურად თუ ძალით? დიპლომატიურად ყოველთვის. ჯობია რომ საერთოდ კონფლიქტების აი რატო უნდა წარმოიშვეს მაგას ვერ ხვდები რა აი საერთოდ კონფლიქტებში შედიან ვინც თავის თავში დაჯერებული არ არის ისეთი ადამიანები აი მე ესე ვფიქრობ რომ საკუთარ თავში რაღაცა რო არ ახარ პროფესიონალი რო არ ახარ დაუშვათ ეძებ წერე იმას კონფლიქტს თუ სპორტული კონფლიქტია აი რატო უნდა წარმოიშვეს ახლა ყველა თავის საქმეში არის პროფესიონალი კი ბატონო გადი და ოქტაგონში ან ტატამზე დაამტკიცე შენი პროფესიონალიზმი როგორც კოუჩმა ხო დავუშვი აი ეს დატოლებები ეს შეჯიბრებები მე უფრო მაგარი ვარ ჩემი აზრით ძალიან მარტივია ვინც უფრო შედეგიანია კარგიც ის არის არა ხარ კარგი რაღაცაში იშრომე აუ ეძებენ რაღაც აი კონფლიქტები რა თქმა უნდა საქართველოს ყოველ შემთხვევაში ესეა მე მაგათ ევროპაში იშვიათად გამიგია რომ კონფლიქტები მოსულოდეს მწვრთნელებს ერთმანეთ. აი ჩვენთან ესეთი ხო ის მეტაკობრივი ის არის და ზოგადად მინდა გითხრათ მეგობრებო, მომხრევარო და სურვილი მაქვს დიდი რომ საქართველოში ზოგადად ქართველებს ერთმანეთში არ გქონდეს კონფლიქტი. ნამდვილად ისედაც პატარა ერი ვართ და პირიქით იმის პროპაგანდა მინდა გავაკეთო მაქსიმალურად რომ ხარს უნდა უჭერდეთ ერთმანეთს და დიდი ალიანსივით ვიყოთ ყველა სფეროში. ეს არ ეხება მხოლოდ სპორტს, დიდი სურვილი მაქვს რომ ზოგადად ახალგაზრდობა შეეშვას ყველანაირ კონფლიქტს გარეთ ჩხუბს უკვე დაჭრებზე უკვე აღარ ვსაუბრობ და ნამდვილად ძალიან ბევრი ოჯახი ინგრევა მაგის გამო და იღუპება და ალკოჰოლი არაჯანსაღი ცხოვრების წესი ეს არის კიდე ნუ თუ სპორტს გარეთ გავიხედავთ უკვე ეგ არის ალკოჰოლიდან მოდის მე უკვე ეს კონფლიქტები ისე რაღაც კონკურენცია მიდის უნდათ რომ ერთმანეთს დაუმტკიცონ ხშირად რომ მე ვარ უფრო მაგარი ის ყველა ერთად ვიყოთ მაგრები და გავძლიერდებით უფრო და უფრო წინსვლა ექნება ჩვენ ეს. კი, ნამდვილად. და ეს კონფლიქტი თქვენს დაწერეთ თუ თქვენი აზრი გაქვთ, დიდი სიამოვნებით წავიკითხავ კომენტარებში, როგორ ფიქრობთ, დიპლომატიურად უფრო ღირს კონფლიქტის მოგვარება თუ ძალით? ძალა წარმოშობს ძალას, ეს ნუ ეს მარტივია. რა თქმა უნდა.
ერთნაირად დამუხტული ელემენტების შეჯახება იწვევს. კი. ჯარჯი, რა მაინტერესებს? გეთანხე. რა მაინტერესებს ჯარჯი? იცი, ბავშვებს ხო სწორად ვიცი, ავარჯიშებ უფასოდ. კი. სრულად უფასოდ და დღევანდელ ცხოვრებაში ნამდვილად იმას კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ დასაფასებელი და საამაყოა, მაგრამ რთულია. მე ახლა ნამდვილად ვიცი, რომ რამდენად რთულია ეს ზოგადად ცნელობა არის, ენერგიას იმდენს ხარჯავ, მორალურად იღლები, ამ დარბაზის ყველაფერი შენახა, ყველაფერი ფინანსებია და რა თქმა უნდა, მაინტერესებს როგორ უმკლავდები ამას ფინანსურად. თავიდან რთული იყო, სანამ დაალაგდებოდა სიტუაციები და უშუალოდ მუნიციპალიტეტი შეგვიყვანდა თავის გაერთიანებაში. მე დამინიშნა მცირედი 380 ლარი იყო პირველი ხელფასი, რაც მუნიციპალიტეტი დამინიშნა, მე 400 გახდა, ეხლა 500-ზე მეტი მაქვს ეხლა უკვე მუნიციპალიტეტისგან. შემდგომ უკვე რაც უფრო წინ წავიდა ჩემი საქმე, მე ნაკრებში დავიწყე, მე ნაკრებას დამინიშნა ხელფასი და ასე თუ ისე ღმერთის წყალობით და დამიფასდა შრომა, საწურება გამოვშა კი. ნოლიდან რთულია, როცა შვერი ხელებით იწყებდა. რა თქმა უნდა. თუმცა ოჯახი ყავს შესანახი, თუმცა ეხლა უკვე ნელ-ნელა ჩემ ფინანსური მდგომარეობაც უჯობესდება და ძალიან კარგი. მესმის. ძალიან კარგია, რომ ნამდვილად მიხარია. ქალაქში რომ მქონდეს დაუშვათ დარბაზი, გაცილებით. მესმის, რომ მესმის მაგიტო სიმართლე რო გითხრა. შესანიშნავია, რასაც აკეთებ ნამდვილად. ჯარჯი, როგორ ფიქრობ კი არა, უბრალოდ როგორ აფასებ MMA-ს განვითარებას საქართველოში? ანუ რა არის შენი აზრით ყველაზე დიდი პრობლემა განვითარებაში საქართველოში რა უშლის ხელს? ეხლა უკვე ბოლო პერიოდში ძალიან კარგი ტემპებით დაიძრა, ფინანსებიც თვითონ სახელმწიფოც დაინტერესდა, ეს ყველაფერი გამოიწვია მერაბის, ილიას და სხვა ჩვენი ქართველი მებრძოლების შედეგებმა ფართო ასპარეზზე, ორი ჩემპიონი ყავს და მე მგონი სამყაროს დაუმტკიცეთ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო გენეტიკის მატარებელი ერი ვარ პლანეტაზე. კი ბატონო. და ეს საქმე კარგად გამოსისხში გვაქვს საბრძოლო ხელოვნება. ამიტომ უბრალოდ მეტი ხელშეწყობა არა, ეხლა ჩემს მცირე დარბაზს რო შევხვდე, აქ ფიზიკურად ვერ მოვამზადებ, ხო? კარდიოს ვერ გააკეთებ, ფიზიკას ვერ გააკეთებ. უბრალოდ ახლა ჩვენ ზოგი ჯართებიდან, ზოგი თიდან გვაქვს შეგროვილი, ზოგი იმან გვაჩქა, ზოგი მერიამ, ზოგი ესე ვაგროვებთ რაღაცა ელემენტარულად იმ წამყვან ქვეყნებს რაღაცით დავეწიოთ. დავუშვათ საუნა მინდა რომ გავაკეთო, მინდა რაღაც კროსფიტები, რაღაცები გავაკეთო, რომ ეს კონკურენციონარიანი გარემო შევქმნა. თუ ჩაერთვება სახელმწიფო და დაუშვათ ისეთ ბაზებს ააშენებს, თუ განვითარებაზე გვაქვს ლაპარაკი. პირველ რიგში ცნელების გადამზადება უნდა მოხდეს და ეს სავეცკი იმიდან ცნობიერებიდან თუ არ გამოვა ეს ჩვენი სამწუხარო სისტემა და ნაბიჯებს ვერ აუწყობს, ახალ new visions არ გააკეთებს, ხო გამორიცხული, იმიტომ რომ ის მოძველებული სტილი ფაქტია, რომ არ მუშაობს. იმიტომ რომ ეხლა მიდის ტაიმინგში მუშაობა, ისე დეტალებში მიდის მუშაობა ზოგადად გლობალურ MMA-ში, რაშიც ჩვენთან ტიპებს წარმოდგენა არ აქვს და მე რო მაგას ვიძახდი, ბევრი დამცინოდა. ძალიან ბევრი ინფორმაცია მივიღეთ უკვე და სულ რაღაც ორი კითხვა დაგვრჩა. ზოგადად მაინტერესებს ჯარჯი, რა მიზანი გაქვთ, ანუ მხოლოდ სპორტული წარმატება თუ უფრო მეტი რამ? უფრო მეტი რამ. მაინც? კარგი თქვი. კარგი გასაგებია. ოკეი, გადავედით შემდეგზე. კიდე მაინტერესებს ჯარჯი. კარგი თქვი. კი, არა, მაგარია. ეგრეა, საიდუმლო ყველა ადამიანს უნდა კონდეს თავისი, რა თქმა უნდა. უკვე ყველაფერი თქვა. კი, ნამდვილად და ბოლო კითხვა ბლიც კითხვებამდე. ოკეი, ბლიც კითხვები კაი. ეს ახლა ჯერ არ არის ბლიცი. თუ ერთ რამე შეცვლიდი ქართულ სპორტში რა იქნებოდა ეს? ერთი რამე, ბევრი რამე შეცვლით. ძალიან ბევრი. რამდენიმე რამე? პირველ რიგში ინფრასტრუქტურა.
პირველ რიგში. მეორე გადამზადება მწვრთნელების და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და მესამე ხარდაჭერა უნდა იყოს ფინანსური, აუცილებლად გაცილებით მეტი. როგორც კერძო სპორტსმენების სპონსორებისგან, ისე სახელმწიფოსგან. დამწყებ სპორტსმენებს, მონდომებულებს, აი ყველასთან უნდა მივიტანოთ გარკვეული დახმარება, ეს მნიშვნელოვანია. ვიღაცა ახლა ჩემ ბავშვებიდან მე შემიძლია ჩემ ბავშვებზე ვილაპარაკო, აუჭირთ და უშუალოდ რომ უმეტესობა არის სოციალურად დაუცველი ბავშვები და ფეხით დადიან ღამე ზამთარში, თოვლში, ჭყაფში, წვიმაში 7-8 კილომეტრს. აი ესეთი რაღაცეებს უნდა დავეხმაროთ. აი თვითონ რაიონი, მარტო სახელმწიფოზე არ ვაკეთებ. სახელმწიფო ყველაფერს ვერ გააკეთებს. უნდა იყოს რომ მიდის, მანქანა უნდა გაუჩეროს, იმდენი შეგნება უნდა იყოს. კი აჩერებენ, მაგრამ უფრო მეტი ყურადღება შეიძლება რომ დაეჭიროს. ვინ იცის, ვინმე ისეთმა დაინახოს ეს ვიდეო და ეს ისტორია, რომ გამოხატოს სურვილი, კონდეს იმის საშუალება, რომ შეიძლება რაღაც პატარა მიკროავტობუსი უყიდოს ბიჭებს და ატარონ. pravats გააქვს. გასაგებია. დიდი მადლობა, ჯორჯი. გავსი რაღაცებით, რომ თუნდაც მე მქონდა გეგმა, რომ გამეკეთებინა აქ დასარჩენი, იმიტომ ვაკეთებ იმასაც სამზარეულო რაღაცებს, რომ ბიჭები თარჩნენ. რო არიან, ზოგი ხაშური და ზოგი აგარიდან დადის, ანუ ქალაქი ხო არ არის, ტრანსპორტი აქ სულ არ მოძრაობს რა და ბიჭები ღამე ფეხით რო დადიან, მეც ნერვიულობ, ოჯახის ნერვიულობს. აი რომ მიილენა დარეკავ მივედი და მოვისუნთქებ ხოლმე. აი ეს რთული სიტუაცია რა და აი თუ იქნება კიდე მსგავსი როგორ დავუშვათ ან ტრანსპორტი უნდა არსებობდეს, რაღაც ალტერნატივა უნდა შევქონათ. ყველას არ შეუძლია რომ მანქანა ყავდეს ხო? რაღაცეები უნდა ვიფიქროთ ჩვენს, რომ ხელი შეუძლია. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი ისტორიებიც დაეხმარება იმას, რომ გამოხატონ სურვილი მხარდაჭერის. ბლიც კითხვები. ერთი მობრძოლო, ვისაც ყველაზე მეტად აფასებ, ანუ ვინც მოგწონს მაგალითად საერთაშორისო მასშტაბზე. ერთი. ამჟამად ერთი. კაი, ტოპ 3. ტოპურია, თვალიშვილი, ქუთათელაძე. კი ბატონო. შენი საყვარელი ტექნიკა MMA-ში? Ground and found. აქ აუცილებლად ვაჩვენებთ, რამე კადრს დავამატებთ რა არის. კი ბატონო. რა უფრო მნიშვნელოვანია მებრძოლისთვის, ძალა, ტექნიკა თუ ხასიათი? სამივე. აუცილებლად. სპორტი რო არ ყოფილიყო შენ ცხოვრებაში, ვინ იქნებოდი დღეს? სპორტი რო არ ყოფილიყო, ძალიან ბევრი პროფესია მაქვს. მართლა. ძალიან ბევრი. ხო, ეხლა პრინციპში ესეთ რამეს ვერ აღშენებდი, რომ არ იცოდე, ბევრი ხელობა რო არ ქონია. ხელობების ვიცი და აი თეატრშიც მაგა ამუშევარი და კი ძალიან. ხო, თქვი დასაწყისში კინოშიც, ფილმშიც. შეიძლება Netflix-ის გახმოვანებაში ქერჩი რო იყო სერიალი, მაგის გახმოვანებებზეც მუშაობდი ხოლმე. ვა. კი ბატონო. რამდენი რამე არ მცოდნია. ხანდახან გორიოს კომენტატორი. მაგარია. და ბოლო კითხვა ჯარჯი. რა არის თავარი თვისება, რაც კარგ მწვრთნელს უნდა ქონდეს? გაუტეხილი. ჯარჯი, კიდე რა მაინტერესებდა, ეროვნული ფედერაციისგან თუ არის დახმარება და მხარდაჭერა სპორტსმენების მიმართ? ძალიან დიდი მხარდაჭერაა, მე შემიძლია ვთქვა, რომ ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა ვართ დახმარებაში და რას გულისხმობ. მაგალითად, ესპანეთი, დიდი ბრიტანეთი, ისრაელი და სხვადასხვა ევროპის წამყვანი ქვეყნები თვით დაფინანსებით მიდიან საზღვარგარეთ. ანუ ეს ყველასთვის სიურპრიზი იყო, მეც არ მეგონა ესე. ჩემთვის ნახდა სიურპრიზი. და ჩვენი ბაბიჭები, ვინც ჩემპიონები გახდნენ 16-დან პლუს 18 ჯუნიორ სინიორების ჩათვლით, ყველა იყო ეროვნული ფედერაციის დაფინანსებით. და ეს ნამდვილად უნდა აღვნიშნოთ და დასაფასებელი. ასევე თავიდან ბოლომდე ეკიპირება გადაეცათ ჩემპიონებს, რომელიც 1500-დან 2000 ლარამდე როგორც ვიცი ჩდება თავისი ბოტასი, თავისი ყველაფრით, ორ-ორი თლიანი კომპლექტი, ჩანთე, ორი ჩანთა. ეს რო არ დავინახოთ და მადლობა რომ გადაუხადოთ ამ ყველაფრის შემოქმედებს, ფედერაციის პრეზიდენტს და მთლიანად ფედერაციას არ გამოვა და უხერხულიც იქნება. ამიტომ მადლობით უნდა დავიწყოთ, რომ არა ეს ხალხი ეს შედეგებიც არ იქნებოდა.
დაუშვათ ჩვენი მეორე ჩემპიონი რამაზანი ფედერაციის დაფინანსებით წავიდა. ასევე ჩვენი მუნიციპალიტეტის მერმა დააფინანსა ჩვენი ჩემპიონი. მოდი გავაცნოთ მაყურებელს ჩვენს გვერდით ზის ადამიანი რომელიც გახდა ევროპის ჩემპიონი 18 წლამდე პირველად ისტორიაში კი 18 წლამდე საქართველოში პირველად ისტორიაში გახდა ევროპის ჩემპიონი რომელსაც თან გვარიც კი ნამდვილად ჩემპიონისა გიორგი პირველი. გიორგი, რა მაინტერესებს პირველ რიგში რამდენად რთული იყო საქართველოს ჩემპიონატზე და მერე უკვე რომ მოგვიყვე რამდენად უფრო რთული იყო თუ არა ევროპის ჩემპიონატი და რა იყო საჭირო ზოგადად იმისთვის რომ გაგემარჯვა ევროპაზე. საქართველოს ჩემპიონატზე ძალიან რთული პლეი-ოფები იყო, ძალიან რთული ბრძოლები იყო და მოახერხე მაინც ფინალში გასვლა და ფინალში სულ მცირე უპირატესობით დავმარცხდი რა ბათუმელ მებრძოლთან და ეს იყო უფრო დიდი мотиваცია რომ ევროპის ჩემპიონატზე უფრო ძლიერი დაუბრუნებულიყავი და უფრო მოტივირებული ყოფილიყავი და ესეც მოხდა რა და ევროპის ჩემპიონატი უფრო ეს მოვემზადე ძალიან მაგარი ზბორი გავიარე და უფრო უკეთესი დაუბრუნდი, უფრო მაგარი და მოახერხე, კარგი ბრძოლები იყო, კარგი ბრძოლები ჩავატარე და ფინალში კი დაუპირისპირდი ინგლისელ მეტოქეს, სადაც 3 რაუნდიანი ბრძოლა გქონდა და ძალიან რთული ბრძოლა იყო. პირველი რაუნდი თითქმის დავმარცხდი, ასე ვთქვათ, მე ესე ვფიქრობ და მეორე და მესამე რაუნდი დამაჯერებლად მოვიგე და მოახერხე გამარჯვება რა. სულ მომიწია 5 ბრძოლის ჩატარება. ძალიან მაგარია. მაგარი ბიჭი ხარ გიო, ბევრ წარმატებას გისურვებ, ბევრ გამარჯვებას გისურვებ და მინდა გთხოვო, რას უსურვებდი, კითხო, რას უსურვებდი სპორტსმენებს იმისთვის, რომ ან ურჩევდი უფრო სწორად იმისთვის, რომ მიაღწიონ როგორც მინიმუმ ევროპის ჩემპიონები გახდნენ და მაქსიმუმ მსოფლიო ჩემპიონები და ვისაც სურვილი აქვს UFC-შიც მოხდნენ და ყველაფერი მიზანს მიაღწიონ. რას უსურვებდი? რას ურჩევდი ბოდიში? შრომა არ დაიზარონ, უფრო მაქსიმალურად ივარჯიშონ, მაქსიმალურად დაიხარჯონ ვარჯიშებზე და სიზარმაცე არ იყოს, შრომა იყოს და ყველაფერი იქნება. გეთანხმები, ნამდვილად ყველა სპორტსმენს უსურვებ ყველა მიზანს რომ მიაღწიონ, მაგრამ დაიმახსოვრ ერთ-ერთი რამ, პროფესიონალური სპორტი ისეთი რამეა, რომ თუ არ იშრომეთ და თუ არ დაიცალეთ ყველა ვარჯიშზე ყოველდღიურად, არაფერი არ გამოვა. ნამდვილად იშრომეთ და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა გიორგი. ჯარჯი, პირველ რიგში დიდი მადლობა ესეთი მართლა შესანიშნავი ისტორიისთვის, ინტერვიუსთვის. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მოგეწონათ. აუცილებლად მოიწონეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ეს გვერდი, შევეცდებით მაქსიმალურად საინტერესო იყოს თქვენთვის ყველა შემდეგი ვიდეო. ჯარჯი, რა თქმა უნდა, მე ხელცარიელი ვერ ჩამოვიდოდი, ვიცი, ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობ. შენზე ალბათ ძლიერი იმუნიტეტი არავის არ გვაქვს, მაგრამ მაინც ჩემგან მინდა თქვენთვის რომ ვიტამინები აქვს. ძალიან იმედია რომ დაგეხმარებათ მომზადებაში. ვიტამინების მათაშორის. დიდი მადლობა ჯარჯი, მადლობა ამ ინტერვიუსთვის. ძალიან მაგარი საჩუქარია, მადლობა. აუცილებლად ჩვენ დავდებთ ვიდეოს აღწერაში ლინკებს ბიჭების, ამ კლუბის ლინკს, Instagram-ს, Facebook-ს, ყველაფერს და აუცილებლად გამოიწერეთ, დაუჭირეთ ხარი ჩვენ მებრძოლეებს. შესანიშნავი კლუბი, შესანიშნავი ისტორია, შესანიშნავი ბრძნელი ჯარჯი ნონაშვილი. მადლობა ჯარჯი. მადლობა თქვენ მოსვლისთვის, დაფასებისთვის, ყველაფერს და ერთობით ყველაფერს შევძლებთ. გაიხარე, აუცილებლად. დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი ზოგადად უნდა იყოს უფრო მეტი ესეთი კლუბი და უნდა იყოს მეტი მხარდაჭერა თუ როგორც არის ყველაფერი ისე გავაგრძელოთ საქართველოში. მეგობრებო, ეხლა პატარა ჩელენჯი ბიჭებმა მომიმზადეს. მაჩვენებენ ილეთს და შევეცდები რომ გავიმეორო ეს ილეთი. ჯარჯი? წინაფერში დაშვები ვაკეთებ დაცვას. ვაფაო. და ესა გავუშვა. ესა როგორც კი მომაწვა, თავი ვიჭერ ამ ფეხს, ეს ფეხი გადამაქრა. ტრიალადები. ოკეი.
ანუ იგერიასი თავ დავწერინე. ეს თავი ეს ხო ეს. დაატიკი თავზე. ეს ფეხი გადაატარე. გადაატარე და ჩაწერდი ხარზე. აჰა. თუ ამ ვიდეოს ეკნება 500 ლაიქი ან მეტი, რასაც ვფიქრობ, არ არის ბევრი ესეთი გუნდისთვის, ჩემი აზრით 5000-იც მინიმუმია, რაც უნდა მივაღწიოთ, მაგრამ 500 ლაიქი თუ ეკნება ამ ვიდეოს, მე თელ გუნდს, თელ ნაკრებს ჩამოვუტან მაისურებს სახელი და გვარით ყველა სპორტსმენის. იმედია დაალაიქებთ, იმედია მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, გამოიწერეთ ეს გვერდი და ერთად გავაუმჯობესოთ სპორტი და გავანვითაროთ სპორტი საქართველოში. სამაგალია.